დღევანდელ ვიდეოში ჩემს 24 მილიარდს გადავაქცევ 100 მილიარდად, ისე რომ საერთოდ არ გავაკეთებ დონაციას და ერთი წამი აქ ვიღაც ე შენი! გადი აქედან ბიჭო! გადი გარეთ. გადი ბიჭო გარეთ, გადი! ამას უყურე შემოვიდა აქ. ბიჭო რანაირად შენი გადი აქედან. ძმა, გადი გარეთ, გადი, გადი, მომწყდი თავიდან, წადი. აი რანაირად ტო. ეს როგორ გავაგდო გარეთ? სად ხარ დანი? მე მაგე რაღაც ხოჭოს პარავენ. მოიცა არ შემინდა დავყარო ჩემ ბაზიდან. ეს როგორ გავიყვანო აქედან, რატო არ ნებდება ტო? გადი ძმაო, მომცილდი აქედან, მასწავლეთ კომენტარებში დაწერეთ ეს თები როგორ გავყარო. ავადმყოფია იმენა რა. მოკლედ რა, პაბლიკ სერვერებზე მომწყდით ბიჭო თავიდან. აჰა, 24 მილიარდია, ნახე, ესეც დამიდგა აქ. წადი აქედან, წადი, წადი, გამანებე ძმაო თავი. ანუ 84 წამი გაქვს აქ, ეგდე აქ რამდენიც გინდა, რაც გინდა ისე აკეთე უფრო სწორედ. ამას რა აქვს აქ? სხვათა შორის ძალიან კარგი მუღამი დავუჭირე აქ რაღაცებს და ო, ეს ვინ არის აქ ტო? არა, რა უნდა დაჩუქო, იცი? რა უნდა მაჩუქო? რა ხოჭოს ხო ხედავ, უნდა დაჩუქო. რაღაცას პარავენ თავის ჭკუით, გარეთ ვერ გამოდიან. აუ, ეს ამაყავი. ამა რატო გაბურხა ტვინი ტო აქაც შემოვიდა? მოკლედ რა. ერთ წამი დანი. აქ თან მე რებირთი მაქვს გასაკეთებელი, ამას რა გინდა? სად მიდიხარ შესაყვარელო ადამიანო? დავაი გადი აქედან. მომინდომა აქ ჩემი რაღაცების გაძარცვა რა. მოკლედ რებირთისთვის მე მჭირდება აქ ეს მაქვს და ფრიგო კამელო მინდა, რომელიც გუშინ სტრიმზე მომპარა ქართველმა. მომპარავთ ხოლმე სტრიმზე ნურაფერს. ბიჭო, თუი დაანებე ჩემს ყველა ბრეინროტებს. კაი, ეხა 9 წამი დაველოდები აქ მე ამის თავიდან დალოქვას. რებირთი მაგიტომ მინდა რომ რაღაცები ავაგროვო ხოლმე რა. ეგ არის დავლოქეთ. აი აქ ვინ მოდის ეს? ოპა, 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 მოდი აქ. ორანგუტინი თუ ანანასინი ვიპოვე, გადი აქედან. მე ვიღაცები ეგ არის. ახ. წადი ჩემთან მიდის ეს. ეგ არის, შედი ძმაო ჩემთან. კაია. აქ ვინ არის? ვაიმე, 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 ვაიმე. ახ, აქ ამა რა მოიპარა. მოდი აქ, მოდი, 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 მოდი. ეგ არის? ჩვენ შევიდეთ ეხლა აქ მალე. მოიპარე, მოიპარე. არა, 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 რატო მე მეგონა ეს კაი იყო. ხო გისმენ? ჩემ ბაზაზე ორი კაცი შემომივა დამაყრევინენ. გაგაყრევინო? მოვდივარ. მოინგაბე და დანის ბაზაზე შესვლა. ის ტიპი დამაჟე შენ რომ მე ხო იცი? არ გამწვანო მერე თორე შემოვლენ ხო იცი რა. აჰა, დავიეთა. ვაიმე აქ ვიღაც კაი დგას ეს? არა. არა და ვიდი ეხა ამას ისეთი ქონა რომ გეგონება კაი რაღაც არისო. ე. მაშ შენი ბაზა იხსნება. ბიჭო ეს რანაირად შემოდის აქ? შემოვალ შენ ბაზაზე გავაქვავე ფედრები. გადი აქედან ძმაო, თავი გამანებე. ნახე აი ელოდება როდის. გავაქვავე, გავამეპარავ რაღაცას. აუ ახ გაახურა მან საქმე. ანუ თავიდან ხო მეგონა რომ ცოტა უმუღამო თამაში იყო და რაღაც, მაგრამ მერე ცოტა რო დავუმუღამე და რო შევხედე რომ რაღაც და დავყარე. რაღაც აზრი აქვს, ანუ აზრი ისა აქვს, რომ სხვის ბაზებზე შედიხარ, მერე შენი ბაზაც გაქვს აქ. დანის ნახე რეები აქვს ტო. 7000 ეს 400 რაღაცა ქეის აკეთებს ერთ გაკეთებაზე და გუშინ ქართველმა მაჩუქა სხვათა შორის. ნუგზარა, ხო ნუგზარამ თუ სანდრომ, არ ვიცი რომელიღაცა მაჩუქა. ნუგზარა იყო. ნუგზარა იყო, ხო? ნახე, ნახე ეს არ ნებდება კიდე. გადი ძმაო აქედან. მარიას ვინმეს. 400 ქეის აკეთებს ხო ეს ერთ წამში. მომინდომა მის წაღება აქედან. მეორე სართულზე არ მაქვს რამე? არ არის აქ არაფერი. მე მე მეორე სართულ ამათ. მე მე მეორე სართულზე გადი აქედან. ანუ შემახარე ვარ. ამ კაცმა რა ვერ გაიგო რომ ვერაფერს ვერ გაიტანს ჩემი ბაზიდან, ძმაო, წადი, წადი, მოძებნე, იქნებ რამე გამოვიდეს ნორმალური. აუ, ნორმალური არ ხარ, ყველანი ნუ დადა. ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე, რა თქმა უნდა, გევლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. აუ, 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 მომპარეს რაღაც, არა, გადავრჩი. არა, მომპარეს ტო. მომპარეს! აა, ხო არ გადაო, მომპარეს, აუ, ამდენ ჩალიჩი მომპარეს, ჩემი. დადე აქ ეხა თორე გაგისიე თავი. ყველა ხედავს რომ აქ მე სერიოზული რაღაცები მაქვს და მპარავე რაღაცებს ჩემი. პარამ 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 აუ იმ ხოჭოს პარავენ. აუ ჩემი რა, ჩემი ის უნდა დავიბრუნო ეხლა იქიდან შანსი არ არის. ეს დგას აგერ, გადით ბიჭო აქედან. კაი ინვენტარით იმენა ვეღარ შემოვსულ ვარ. რა მაგარი რაღაც გამიწიეს. ნახე და მე ნახე გავიჭედე აქაც. 100 მილიონზე რანაირად უნდა ავიდე არ ვიცი. აა და ამ მომპარა ამან და გავიდა ტო. ჩემი. მამა მე რაღაც ბრეინროტი მოპარეს. აუ იმენა ბავშვები სახეს მაზრობენ რობლოქსში და ეს თამაში მე საბოლოოდ ნერვებს გამიფუჭებს. რა მაგარი რაღაცები მომპარეს ტო? ის რა არის? კაი არაფერი არ არის ხო არა? ბიჭო. აუ ჩემი რა. აუ რა, კაი რაღაც მომპარეს, როგორ გამიტყდა ეხლა დედას ფიცავარ. გამოიწერე ჩემი Roblox-ის არხი, ეს არ არის Roblox-ის არხი, ეს მეორე არის, ანუ Roblox-ის αρχზე დაიდება ხვალიდან ვიდეოები. ეს არ მინდა, არც ეს, არც ეს, არც ეს, არც ეს, აი ეს კიდე მოსულა რა. აუ, ჩემი კაი. წადე, წადე სტრობელერი დროზე. წადე, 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 წადე. ეგ არის, ვსო. აქ ისე ეს ვინ მომპარა? რატო მერე, რატო შეეშვი, შეეშვი? ჩემია, ჩემი შენ ისაც კაი რაღაცეები ყავს, მე ისაც გამძარცვეს. აუ, ჩემი რებს უშვებიან, ანუ არ არის ეს თამაში ჩემი. სად იყავით ბიჭო ამდენ ხანს წეღან? აუ, ჩემი მენა. კაი, მაგას აი მოგპარეს რაღაც აქ ჩემს ლოდინში. ეგრე, წავიდა. გათიძანი აქედან თავი გამანებე. არ ნახე. აუ, მომპარა. აი, მიდი რა. აუ, ჩემი რა. როგორ ამახიეს ბიჭო, არ არის ეს თამაში ჩემი მგონი ამას უბრალოდ თავი უნდა გავანებო და ვსო, დავისვენო, წავიდე ვაფშე Roblox-იდან. ჩემი არის ჯეტია. და ჯექი რა გადაიღე ჯეტია. რა გინდა Roblox-ში აქ ბავშვები სახეს გახევენ 24 საათი თამაშობენ აქ, რომ მე შემოვიდე ან ჩემ ხელა ტიპი რა და სახე გააძრონ. ბიჭო, ვის მოპარეს წინ? აჰა, წავედი. ვახ, ამას უნდა მოვპარო ეხლა აქ მე რამე. მუბომებია. მოდი რა, მოდი რა, მოდი რა, მოდი რა. მაგრამ მერე ჩემიც გაგიხსნება პრინციპში. აი ის უნდა მოპარო ეგ ბოლოში რო უდგას ის ცხენი. რა ცხენი? ჰა, არა, არაფერი შენ. დადი ნახე. აუ, მშვიდობის მაძიებელი და ეს მჭირდება, ეს მჭირდება, ეს მჭირდება, დანი ფრიგო კამელო მჭირდება რებირთისთვის, მოდი დამეხმარე. Frigo Camelo. დამეხმარეთ! ახ, სად ჩამოვხტი? გავარკვავე. შედი, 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 ეგ არის, ვსო. ეხა უნდა ვინ გამაქვავა? ეგ არის, ეხა ნახეთ, ეხლა გავაკეთებ რებირთს. კაი, მოდი ეხა რაღაცა შემინახე შენ. რა შემინახე? იცი, აი ეს ფანქარი შემინახე რა, აგერ რო არის. აი ეს ფანქარი რო არის, აგერ ხედავ ამას? ეს შემინახე. აი, შემომიშვი, მე შემოდივარ. აი ეს ტიპიც დგას აგერ, ეს მოაცილი აქედან ჯერ თორე? გავაქვავე. წაიღე. მე ჩავიღებ. მიდი დაიცადე, დაიცადე. პარავე, პარავე, და დამარტვი რამე. ჰა? პარავენ. პარავენ? კი, შემიშვი. აჰა. აი ეს ტიპი აქ დგას გარეთ ჯერ. აუ, ვინ გამოქვავა? შენ რო რო დარაქვალა. მოას არ წარება? იმენა, პრო ხარ ხო? ვიღაც მოგზდევს. აი, ვერ მოასწარი ხო? არა, შემიყვანია. აი, ერთ წამ ვიღაცა რაღაცას დანი, ამას შეხედი აგერ ტო. რა მიდი წაიყვანე შენ. დადამარ მაგრამ მიდი. დანი, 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 ეს წაიყვანე. შენია, მიდი. წადი ბიჭო, ის მიდი, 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 აგერ აქ ვუყურებ, მიდი, მიდი. მე დავებები. მიდი, მიდი, შენია, მიდი, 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 შენია. აი ეგრე, შეიყვანე ხო? კი. იმენა გიჟი ხარ რა. ის თუ წაშლებ, იმას დაცუქებ. არ მინდა არა. ესე წაიღე ეხლა შემინახე შენ რაღაცები მე სანამ რებირთს გავაკეთებ რა. რა შემინახე? აუ, დამიგო. რა ოპა, ოპა. ე რა გამიჩალიჩეს? კამელო მომპარეს ჩემი. მურტა, მურტა, არა გამარჯვები. გიჟი ხარ იმენა რა. დამიშვი. წადი. დაროვას, დაროვა, მაგრამ გამომწერები ნუ მპარავთ ხოლმე რაღაცეებს, ტო ძლივს რაღაცას ვაგროვებ ჩემთვის, ჯახირობ. წაიყვანე დანი? ეს ჩემ ბაზაზე ვპარავ რაღაცები. დაკეტე ეხა შენი ბაზა. რა ხაფანი დამიდე, იმას ვეტეთ. მოგპარეს რამე? არა, დავიბრუნე. რებირთისთვის მოკლედ ყველაფერი გვაქვს რა. აი, მიდი დაატეთ რებირთი იყურე. ეს არ გინდა? ლერუ ლურუ ლულუ ლა რა ლა ლა რაღაცა რო აწერია. რა მითხარი რა? აი აი ეს აი. ლერუ ლერუ ლე. ხო, წაიყვანე მიდი. აუ. მერე რა, რო არ დამეკარგოს, მერე წამოვიყვან ისევ წაიყვანე. აუ, ვიღაცა მესროლა. აი, მაშინ რებირთი უნდა გავაკეთო რა. 1 2 3, go! ესეც ესე ხო არ ღადაობ. ეხა ესე არის. ბომბარდირო კროკოდილო უნდა ვიშოვო? აუ, ჩემი მე ღადავებით. კაი, მაშინ, ეხა ხომ აქ 100 000 ფული. აქედან ბომბარდირო კროკოდილოს სანამ ვიშოვი, მაგის ვიდეოს გადავიღებ. ჩემს მეორე არხზე, Roblox არხზე, რომელზეც გადმოდით, გამომიწერეთ და ხვალ დაიდება მანდ პირველი ვიდეო, ანუ ამ ვიდეოს გაგრძელება და დანენ მომიბრახუნებ. წავედი, კარგად.